დღესდღეობით ძალიან ბევრი ონლაინ მაღაზიაა უკვე და რასაც გინდა იმას აარჩევ რა. ან საჭმლიდან დაწყებული, ტანსაცმლით დამთავრებული შეგიძლია ყველაფერი იყიდო, რაც შენს გულს და სულს გაუხარდება, მაგრამ მაინც არის ხოლმე მომენტი, რომ ხალხი მიდის ტექნიკის შესაძენად მაღაზიაში, მაინც მიდის პროდუქტების საყიდლად მაღაზიაში. მიუხედავად იმისა, რომ ონლაინ მაღაზიებს ძალიან მაგარი აქციები აქვთ ხოლმე და ძალიან მაგარი შეთავაზებები აქვთ ხოლმე ონლაინ, რა თქმა უნდა, ისევ. ანუ უფრო კაი შეთავაზება, ვიდრე მაღაზიაში რო გეყიდა. მაგრამ რატომღაც ადამიანების უმეტესობა მაინც არჩევანს ჯერ კიდევ მაღაზიაზე აკეთებს. ნუ ტანსაცმელი შეიძლება ისეთი რამეა, რასაც ვერ იყიდი ისე თუ არ ჩაიცვი, მაგრამ პროდუქტი, რომელსაც ყოველდღიურად ყიდულობ, კვერცხი, ზეთი, მარილი, მსგავსი რაღაცეები, ტექნიკა, რომელიც შეგიძლია რომ პირდაპირ სახლიდან გაუსვლელად მოგიტანო და უამრავი რევიუ შეგიძლია ნახო ინტერნეტში, ნებისმიერი ტექნიკის ნებისმიერი მოდელის განხილვა დევს ინტერნეტში. ნებისმიერ ენაზე, ნუ ქართულად ნაკლებად, მაგრამ დევს ასე თუ ისე რა. ამიტომ შენ სად აკეთებ ხოლმე არჩევანს? ონლაინ თუ გირჩევნია მაღაზიაში? და იმას ვერ ვიგებ ხოლმე კიდე. ყიდულობენ ონლაინ და გაქვთ მაღაზიიდან. რატო? მოგიტანენ ყველაფერს პირდაპირ მისამართზე, რატო აკეთებთ?